საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა დაარსებიდან 104 წლის იუბილე აღნიშნა. უნივერსიტეტში ქართველი მეცნიერის გიორგი ნიკოლაძის ძეგლი გაიხსნა. საიუბილეო ღონისძიებები სამადლობელი პარაკლისით და საზეიმო სხდომით გაგრძელდა. დასასრულს სტუმრებმა ახლად გახსნილი ლაბორატორია დაათვალიერეს და უნივერსიტეტის უახლეს სამეცნიერო ინფრასტრუქტურას გაეცნენ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი აღნიშნავს დაარსების 104 წლის იუბილეს. მე მინდა მთელ შემადგენლობას მიულოცო ეს გამორჩეული თარიღი. ახლად რეაბილიტირებულ სკვერში გაიხსნა ცნობილი ახალგაზრდა ქართველი მეცნიერის გიორგი ნიკოლაძის ძეგლი. მან თავისი მეცნიერული მოღვაწეობით მთელ მსოფლიოს გააცნო საკუთარი თავი და საკუთარი ქვეყანა. გიორგი ნიკოლაძე არის დიდი ქართველი მეცნიერისა და საზოგადო მოღვაწის ნიკო ნიკოლაძის ვაჟი და მისი შრომა, მისი გაწეული ამაგი ქართველი ახალგაზრდებისას, მისი ანდერძი დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 104 წელი შესრულდა ტექნიკური უნივერსიტეტის დაფუძნებიდან და აი სწორედ ამ დღეს გახსნა ძალიან მნიშვნელოვანია, სიმბოლური არის ის, რომ ამ დიდ მეცნიერს და გაეხსნა ძეგლი. ქართველმა სპორტსმენებმა.